მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. Პირველ რიგში რატომ არის 20 წლამდელთა პროექტი მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და ახალგაზრდებისთვის? Შეიძლება პასუხი ბანალური იყოს, მაგრამ მომავალი თაობა 30 წამდე ახალგაზრდები წარმოადგენენ ჩვენი ქვეყნისთვის მომავალს და აქედან გამომდინარე თბილისისათვის ყოველთვის ეს მიმართულება ისტორიულად ყოველთვის ასე ვთქვათ პრიორიტეტული იყო და უკვე როგორც მოგეხსენებათ მეორე წელია დავიწყეთ ეს პროექტი და აუცილებლად მომავალშიც გავაგრძელებთ. თქვენ ახსენეთ რომ TBC მუდმივად მხარს უჭერს ახალგაზრდებს უკვე წლების განმავლობაში და 30 წელია ახალგაზრდების მხარდაჭერა თქვენი მთავარი მიმართულება იყო. ახლა უკვე 40-10 წლეული ასე ვთქვათ დამატებითი პროექტები და პროდუქტები სთავაზობთ საზოგადოებას. აი, რა მიმართულებით გეგმავთ ამ პროდუქტების და პროექტების განხორციელებას? გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვართ 21 საუკუნეში, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიებს უკავშირდება ეს ყველაფერი და გვინდა რომ ყველაფერი განვითარებასთან იყოს კავშირში და მაქსიმალურად ვცდილობთ ახალი, ასე ვთქვათ, პროდუქტები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს დაკავშირებული იყოს ახალ ტექნოლოგიებთან და იგივე ვთქვათ, ახალგაზრდებთან და ვთქვათ, დაუკავშიროთ ჩვენი ინსტიტუტის, ვთქვათ, TBC-ის მისიასთან, ანუ გაუმარტივოთ ადამიანების ცხოვრება, რაც შეიძლება ისეთი ახალი პროდუქტები, არსებული პროდუქტების რედიზაინი გავაკეთოთ, რაც ჩვენს მომხმარებლებს გაუმარტივებს მათ ცხოვრებას, გაუმარტივებს ფინანსურ ინსტიტუტთან ურთიერთობას. და ამაზე ბევრ ახალ სიახლეს არსებულში ვაკეთებ და მომავალშიც ფიქრობთ გავაკეთებთ. არა მარტო საქართველოში, არამედ იმ სამ ქვეყანაში, სადაც TBC არის დღეს წარმოდგენილი და დაახლოებით 12 მილიონი მომხმარებელი გააჩნია. ალბათ კიდევ რომ დავუკავშიროთ ჩვენს დღევანდელ სასაუბრო თემას, საშუალო წლევანება ჩვენს ასე ვთქვათ ინსტიტუტში არის დაახლოებით 30 წელზე ნაკლების და აქედან გამომდინარე ჩვენ გვიმარტივდება ამ საკითხზე მუშაობა, იმიტომ რომ თვითონ ჩვენი თანამშრომლები სწორედ იმ ასაკს წარმოადგენენ, რომლებიც ვთქვათ პროდუქტებს თამაშობენ ჩვენს ასე ვთქვათ მომხმარებლებს არამარტო საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. აი, ორი დღის წინ თქვენ ასევე წარადგენთ ახალი განათლების სფეროში პროექტი, რომელიც ასევე ახალი თაობის წახალისებას ემსახურება. ამაზეც რომ გითხრათ, თუ შეიძლება. მადლობა ამ კითხვისთვის. და თქვენ იცით, რომ ჩვენ ძალიან ბევრ პროექტს ვაფინანსებთ და ბევრი რაღაც მიმართულება გაგვაჩინა, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ 2023 წელს ერთ-ერთი ხაზგასასმელი და ძირითადი მიმართულება იყოს განათლება და განათლებაშიც განსაკუთრებით გამოყოთ ტექნოლოგიები ისევ და დავაფინანსოთ პროექტები არა დიდ ქალაქებში, არამედ უფრო თქვათ გავიდეთ რეგიონებში, სადაც განსაკუთრებით მოთხოვნა ასეულს ესეთ ასე თქვათ განათლებაზე და არა უმაღლესე, არამედ აი სკოლამდელ ასე თქვათ ახალგაზრდებში გავაკეთოთ ეს და მაქსიმალურად არა მარტო როგორც TBC, არამედ თქვათ ჩვენთან ერთად მიცეთ საშუალება სხვადასხვა ინსტიტუტებს ჩვენთან ერთად განხორციელოთ ეს სწავლება. პირველი პროექტი სასტარტო პროექტი იქნება, რომელსაც გადავიწყებ ჩვენ კეთებას უკვე მომავალ დასაწყისთან 1000 მოსწავლეს რეგიონებში. ალბათ სოფლებში მიცემთ საშუალებას, რომ შეუწყოთ ხელი ტექნოლოგიებში განვითარებისას, მე კიდევ უფრო გვინდა მასშტაბური გავხადოთ. ანუ ამით გვინდა კიდევ რომ ასე ვთქვათ, ხელი შეუწყოთ თანამედროვეობაში ტექნოლოგიების განვითარებას განსაკუთრებით რეგიონებში, ანუ ამით ირიბიოთ იმის თქვა გვინდა, რომ ადამიანებს ხელი შეუწყოთ განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომ არ დატოვონ თავიანთი ადგილსახოფელი, სადაც ისინი არიან და მოგესალმებით დღევანდელ დღეს თუ პროფესიონალურ განვითარების საშუალებას მივცემთ იმ ადგილებში, დღევანდელი დრო იძლევა საშუალებას, რომ ადამიანები დასაქმდნენ, დაიწყონ მუშაობა და თქვათ არ დატოვონ თავიანთი თქვათ საცხოვრებელი. ძალიან საინტერესო პროექტია, წარმატებას უსურვებთ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩაერთვებიან. 20 წლამდელთა პროექტს რომ დაუბრუნოთ, თქვენი აზრით რა ტიპის მოტივაცია ეს პროექტი ახალგაზრდებისთვის? უმთავრესი ალბათ მაინც არის ის, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდებში კონდეთ ადამიანებს, ახალგაზრდებს განსაკუთრებით აქვთ ამბიცია, რომ თქვა თავისი წარმატება თავის მეგობრებს გაუზიარონ. ის რომ ვთქვათ, რას აკეთებენ, რამდენად საინტერესო პროექტებია, შესაბამისად ვთქვათ, გადასცენ სხვებს და სხვებსაც გაუჩნენ იგივე ამბიცია, რომ სხვებმაც გააკეთონ იგივე ან განსხვავებულად სხვა სხვებმა გააკეთონ და ამით მოხდეს იმის გაზიარება, რომ ვთქვათ, მათ სხვებსაც შეუძლოთ იგივეს ან უკეთესად გააკეთება. თავარი ალბათ ეს არის. და რით განსხვავდებიან ეს ახალგაზრდები, რომლებიც ერთგვარ ქსელს, ასე ვთქვათ, კომუნას ქმნიან ჩვენი ქვეყნისთვის, ეს გამარჯვებული, გამორჩეული ახალგაზრდები? ალბათ ეს არის იმედი და ეს არის ალბათ უმთავრესი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის ის ახალგაზრდობა, ის არის მომავალი, რომელმაც თქვა ჩვენი ქვეყნის მომავალი უნდა შექმნას და ალბათ საყრდენი უნდა გახდეს ჩვენი მომავალი ქვეყნის განვითარებისათვის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.